მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. Ქვემო ქართლის ტელეკომპანია ქვემო ქართლის ეთერით წარმოგიდგენთ გადაცემას რუსთავის ადვოკატი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა სახელმწიფოს მმართველობის სამართლებრივი ფორმები და პიროვნების უფლებების დაცვის საშუალებები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალბატონი თამთა სევიშკვერაძე. მოგესალმებით იურისტი, ადვოკატი. მოგესალმებით ქალბატონო თამთა. და დღევანდელ თემასთან დაკავშირებით სანამ კითხვებზე გადავიდოდეთ, თუ შეიძლება მოკლედ მოგითხრეთ და შემდგომ განვაგრძოთ კითხვები. კი ბატონო. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მართლაც მინდა პატარა შესავალებით გავაკეთო, რატომ აურჩიეს თემა დღეს სასაუბროთ თქვენთან. ჩვენ ადამიანები ვცხოვრობთ ყოველდღიური ცხოვრებით, დილას გავდივართ სამსახურში, მივდივართ ვსხდებით ჩვენ საკუთარ ავტომობილებში, ან სარგებლობთ საზოგადოებრივ ტრანსპორტით, ვაჩერებთ შუქნიშანზე, სამსახურში შესვენების დროს გავდივართ საჯარო დაწესებულებაში პირად საქმეზე, შემდეგ საღამოობით ბრუნდებით სახში უკან, ვუყურებთ მეზობლის მიერ გაკეთებულ აშენებას და ვფიქრობთ, რატომ მე არ მკითხეს, როცა ეს დაშენება გააკეთეს და ყველაფერი ამ ყველაფრის დროს ჩვენ არ ვიცით, რა სამართლებრივ ურთიერთობაში ვიმყოფებით სახელმწიფოსთან. სახელმწიფო ჩვენთვის ასოცირდება ტელევიზორში მინისტრების განცხადებებთან, სასამართლოს გახმაურებულ საქმეებთან. ეს ესეც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ სახელმწიფო ყველაფერ ამასთან ერთად არის მმართველი, რომელიც მართავს და ახორციელებს საჯარო სამართლებრივ უფლებამოსილებას, ანუ მმართველობით ღონისძიებებს. ამ მართვის პროცესში წარმოიშობა სამართლებრივი პრობლემები მოქალაქესა და სახელმწიფოს შორის. და სახელმწიფო მმართველობით უფლებამოსილებას ახორციელებს კანონით დადგენილი სამართლებრივი ფორმების გამოყენებით. ხშირ შემთხვევაში მოქალაქეებმა არ იციან რა სამართლებრივ ფორმასთან აქვთ საქმე, ამიტომაც არის რომ ყველაფერზე გავრბივართ პრეზიდენტთან ღია წერილით და ასე შემდეგ. მაშინ ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ საერთოდ არ ვიცით რა სამართლებრივი ფორმასთან გვაქვს საქმე და რა უფლების დაცვის რა სამართლებრივი საშუალება გაგვაჩნია და სწორედ ამიტომ მინდა რომ ამ სამართლებრივ ფორმებზე დღეს ვისაუბრო. კი ბატონო. მე მოგახსენებთ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე იმ სამართლებრივ რეგულაციებში, როდესაც მოგმართავენ მოქალაქეები, ნებისმიერ საკითხზე იქნება ეს დაწყებული რა ვიცი განქორწინებიდან ადმინისტრაციული აქტის გასაჩივრებიდან ყველა სფეროს შემდგომ ჩვენი ანუ ადვოკატების კონსულტაციას რომ მოისმენენ, ხშირად ყოფილა ესეთი რომ უთქვამთ რომ აი პრეზიდენტს ხო არ მივწერო, ხო ეს ზუსტად ეგ არის პრობლემა მივწერო და ხშირ შემთხვევაში კი არა და ეს არის ძირითადად სასამართლოს მოსაწესრიგებელი საკითხები და უფლებაც კი არა აქვს არანაირი არც პრეზიდენტს და არც მთავრობის ნებისმიერ წერილს იმ საკითხების განხილვა თუ ვინმესთვის დავალება, რასაც ისინი ფიქრობენ, მაგრამ ეს ქართული ის არის ალბათ რაღაც მენტალიტეტიდან გამომდინარე, რომ აი პირველმა უნდა მოგისმინოს და იმან უნდა გადაგიწყვიტოს თუნდაც მცირედ. და სხვათა შორის პრობლემა ისიც არის, რომ ყველაფერი არ არის სასამართლოს მიერ მოსაწესრიგებელი. იმიტომ არსებობს ადმინისტრაციული წარმოება და იმიტომ არის დადგენილი აქტის გასაჩივრების წესი თვითონ ადმინისტრაციულ ორგანოში, რომ იქ უნდა დასრულდეს ადმინისტრაციული დავა, ანუ არ არის აუცილებელი ყველაფერზე სასამართლოში ვირბინოთ და ამიტომ გასაგებია. აი პირველი რადგან ადმინისტრაციულ საკითხებზე ვსაუბრობთ, პირველი კითხვა ესეთია, როგორია ინდივიდუალური სამართლებრივი აქტის ფორმა და წერილობით იქნება ან ეს აქტი შედგება წერილობით, ზეპირად თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი? ხო. ჯერ სანამ დავიწყებ ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის მოკლე მიმოხილვას, უბრალოდ გავმარტავ რა ტიპის სამართლებრივ ფორმებს იყენებს სახელმწიფო, ანუ ადმინისტრაციული ორგანო სამართავად, ანუ მმართველობის ფუნქციების განსახორციებლად. ეს არის ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, ნორმატიული ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, ადმინისტრაციული ხელშეკრულება და რეალ აქტი. მაშინ დავიწყოთ ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის მიმოხილვით. განმარტება რო ვთქვათ, რომ ვერ ავწდებით განმარტების გაკეთებას, ეს არის ადმინისტრაციული ორგანოს მიერ ადმინისტრაციული კანონმდებლობის საფუძველზე მიღებული ინდივიდუალური სამართლებრივი აქტი, რომელიც აწესებს ცვლის წვეთს ან ადასტურებს პირის ან პირთა შეზღუდული წრის უფლებებსა და მოვალეობებს. ანუ აქ მნიშვნელოვანია გამოვყოთ
ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის მახასიათებლები. ის უნდა იყოს ადმინისტრაციული ორგანოს მიერ გამოცემული და ადმინისტრაციული კანონმდებლობის საფუძველზე უნდა იყოს გამოცემული და მიმართული უნდა იყოს პირის ან პირთა შეზღუდული წრისკენ და უნდა აღწერდეს კონკრეტულ შემთხვევას. მაგალითი რომ მოვიყვანოთ, მაგალითად მშენებლობის ნებართვის გაცემა, პირისთვის პენსიის დანიშნა, ან უკანონო მშენებლობის აკრძალვა, ეს ყველაფერი არის ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. მაგრამ ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტად არ ჩაითვლება მაგალითად პრეზიდენტის შეწყალების აქტი, ან პრეზიდენტის აქტი პირისთვის საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების თაობაზე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში პრეზიდენტი ახორციელებს თავის პოლიტიკურ უფლებამოსილებას, რაც კონსტიტუციაში არის გაწერილი და ამ შემთხვევაში მასზე ადმინისტრაციული კანონმდებლობა საერთოდ არ ვრცელდება და ეს адმინისტრაციული კანონმდებლობის ელემენტი არ არის სახეზე და ამიტომ არ ჩაითვლება ეს ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. ერთ პიროვნებაზე, ანუ ინდივიდი სიტყვა თვითონ მიგვიტიტებს, რომ ერთ პიროვნებაზე შეიძლება მოხდეს იქ შეწყალება იქნება თუ რაიმე დოკუმენტის გამოცემა ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ აქტად. არა, რა თქმა უნდა, ის რომ ერთი პირი, ანუ ადრესატი და წრეს არ აქვს საერთოდ მნიშვნელობა, რომ ეს ჩაითვალოს ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტად. ნებართვა ამ შემთხვევაში გვაქვს ინდივიდუალური კი, იმიტომ რომ არის ადმინისტრაციული მშენებლობის კანონმდებლობის საფუძველზე გამოცემული. აი, როდესაც ადრესატი რამდენიმე პირია, ამ დროს რასთან გვაქვს საქმე? რამდენიმე პირის მიმართაც არის გამოცემული? კი, მართლობითი ფუნქციების განხორციელების დროს ჩვეულებრივი მოვლენა, როდესაც ადრესატი არის არაერთი დაინტერესებული პირი, არამედ რამდენიმე პირი. თუ აი ამ პირის თუ პირთა მიერ ხდება ინდივიდუალური სამართლებრივი აქტის გაცნობა. როგორ ხდება ამ აქტის გაცნობა? წერილით უგზავნიან, უცხადებენ, თუ რა ხდება ამ დროს? და რა შემდგომ რა მოყვება, თქვათ, იქ ასაჩივრება იქნება თუ ასე შემდეგ? კი ბატონო. გაცნობა, ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლების აქტის გაცნობა არის მნიშვნელოვანი სამართლებრივი მოვლენა, იმიტომ რომ აქტს არ ექნება, სამართლებრივ აქტს არ ექნება აზრი, მის არსებობას აზრი არ ექნება, თუ ის პირს კანონით დადგენილი წესით არ გაეცნო. ანუ სამართლებრივად რომ გავმარტოთ და ანალოგია რომ მოვიშველიოთ, როგორც კანონი შედის ძალაში მისი ოფიციალური გამოქვეყნებით, ისე აქტის შესასრულება სავალდებულო ძალას იძენს, როდესაც ის დადგენილი წესით გაეცნობა დაინტერესებულ პირს. კანონი განსაზღვრავს სამი ტიპის ოფიციალური გაცნობის სახეს, ეს არის როდესაც უშუალოდ გადაეცემა ის ადრესატს ან პოსტის მეშვეობით გაეგზავნება, როდესაც ხდება საჯარო გამოცხადება და როდესაც ხდება ადმინისტრაციული ორგანოს ბეჭდვით ორგანოში გამოქვეყნება. აი, როდესაც ადრესატი არის რამდენიმე პირი, მათ ინდივიდუალურად უნდა გაეცნოთ ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, მაგრამ თუ 50-ზე მეტი პირია, მაშინ ხდება ხოლმე გამოქვეყნება ან ბეჭდვით ორგანოში, ან საჯაროდ გამოცხადება. ანუ ამ აქტის ხო, კარგით დაამთავრეთ და მე რაღაც ვკითხო. საჯაროდ გამოცხადება ხდება, ვიცით, ადმინისტრაციულ ორგანოს შენობაში, რომ ისე აი აქ გავს როგორც არ დამოვიწყდეს ეს კითხვა, შეგეკითხებით. აქტის გამოცემა შედის ძალაში, გამოცემისთანავე, ხო? და გასაჩივრების ვადაც გვაქვს. ხო, აი მე გამაცნეს რაღაც, აი მშენებლობის ნებართვა არ მომცეს, თქვა. ეს ხომ უნდა გავასაჩივრო. თუ არ მოგცეთ, უარი მითხრეს უბრალოდ. როცა გითხრეს უარი, იმ დროიდან დაიწყება ათვლის გასაჩივრების ვადა. თუმცა შესულია უკვე გამოცხადებიდან. თუნდაც 2-3 დღის მერე რომ გაბეცვა. ძალაში შედის, როდესაც თქვენ გეცნობათ შედეგი. ადმინისტრაციული წარმოების შედეგი. თუ ეს შედეგი არის თქვენთვის უარის თქმა, მაშინ აქედან შევა უკვე ძალაში ეს ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი თქვენს ინტერესის. კი ბატონო, აი ეს ინდივიდუალური სამართლებრივი აქტი კანონიერია თუ უკანონო, როგორ რა ხდება ამ დროს, როდის არის კანონიერი და უკანონო? ამას ვასაჩივრებთ თუ რას ვაკეთებთ? ვინ ამბობს ამას, რომ კანონიერია თუ უკანონო? ეს კანონიერება და უკანონობა აქტის საერთოდ ყველაზე ესეთი სუყე ნაწილი ადმინისტრაციული სამართლის, იმიტომ რომ მოქალაქის პრეტენზია სწორედ აქტის უკანონობას უკავშირდება.
ანუ ვისთვისაც უარყოფით ხასიათს ატარებს, იმისთვის უკანონოდ შეიძლება ჩემთვის აქტი ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი კანონიერ ხასიათს ატარებდეს და მე ძალიან კმაყოფილი ვიყო ამ აქტით, მაგრამ თქვენთვის მაგალითად თქვა მეზობლისთვის ხო არ იყოს ეს და თქვენც გაქვთ ამის გასაჩივრების უფლება, თქვენც ხართ ამ შემთხვევაში დაინტერესებული პირი, იმიტომ რომ თქვენს უფლებებზეც და კანონიერ ინტერესებზეც შეიძლება ახდენდეს გავლენას ეს აქტი. და რაც შეეხება კანონიერებას თვითონ იმაზე შევთანხმდეთ, რომ მმართველობითი ფუნქციის განხორციელების დროს ჩვეულებრივ მოვლენაა, რომ უკანონო აქტი დაიბადოს, ხო? რა თქმა უნდა. ამის არ უნდა შეეშინდეს მმართველს, მაგრამ მმართველობის კანონიერების პრინციპი მოიცავს იმას, რომ თუ აქტი უკანონოა, მაშინ ის აუცილებლად უნდა გაბათილდეს, ანუ აღსდგეს პირველადი მდგომარეობა და რაც შეეხება კანონიერების კრიტერიუმებს, აი როდის არის აქტი კანონიერი და როდის არის უკანონო, ეს გასაზრდელია და მე ჩამოვსვლი ძალიან მოკლედ სამი კრიტერიუმია კანონიერი აქტისთვის, ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტისთვის დადგენილი. ეს არის პირველი, როდესაც ადმინისტრაციული ორგანო უფლებამოსილია გამოიყენოს ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი როგორც სამართლებრივი ფორმა, ანუ თუ აქვს განსაზღვრული, რომ ეს კონკრეტული ურთიერთობა უნდა დაარეგულიროს სხვა სამართლებრივი ფორმის გამოყენებით, მაშინ დაუშვებელია იმ აქტის გამოყენება. მეორე, ეს არის ფორმალური კანონიერება, როდესაც ასე ვთქვათ, პროცედურული წესები არის დაცული აქტის გამოცემის, ამაში შედის საგნობრივად და ტერიტორიულად უფლებამოსილი ადმინისტრაციული ორგანო, უნდა იყოს სათანადო ადმინისტრაციული წარმოების სახით დაცული და ადმინისტრაციული აქტის გამოცემის ფორმა უნდა იყოს დაცული. თუ არის განსაზღვრული, რომ წერილობით უნდა იყოს გამოცემული, ის აუცილებლად წერილობით უნდა იყოს გამოცემული. და მესამე კრიტერიუმი ეს არის მატერიალური კანონიერება, ანუ რამდენად შეესაბამება გამოცემული ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი მისი გამოცემის სამართლებრივ საფუძველს. ანუ იმ აქტი მარტივად გავამარტოთ, ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი ყოველთვის გამოიცემა კონკრეტული ნორმატიული ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის საფუძველზე. და ლოგიკურია, რომ მას არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს, უნდა შეესაბამებოდეს მას. და ამ სამართლებრივ საფუძველთან შესაბამისობაში მარტო ნორმატიული აქტთან მიმართება მოიაზრება ზოგადად იგულისხმება სამართლის პრინციპებს უნდა მიესადაგებოდეს და რა თქმა უნდა კონსტიტუციას. კი ბატონო, აი არა აქტი გვაქვს ესეთი ტერმინი, ხო? რა განსხვავებაა ეს, თქვათ, არა აქტსა და უკანონო აქტს შორის? არა აქტი კი ცალკე ინსტიტუტია ადმინისტრაციულ სამართალში, ცალკე მოვლენა, ასე ვთქვათ. რა განსხვავება? განსხვავებით უკანონო ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტისგან არა აქტი შესასრულება სავალდებულო ძალას მისი გამოცემის მომენტიდან არ იძენს. ანუ თვითონ სიტყვა გვეუბნება, რომ აქტი არის არა, იმდენ არ არსებობს სამართლებრივად, იმდენად აშკარაა, რომ მას არ არსებობს აქტი და არ აქვს არანაირი სამართლებრივი სისულელია. ხო, ეგრე რომ ვთქვათ, სისულელია, მაგრამ ადმინისტრაციულ სამართლებრივად მას არა ეწოდება და აი აქტის გავაგრძელე სხვა კითხვას დავსვავ. რა განსხვავება ძალადაკარგულად გამოცხადებულ აქტსა და ბათილად გამოცხადებას შორის რომ ვითხოვთ, ხო? ანუ აქტი გამოცხადეს ძალადაკარგულად და აქტი გამოცხადდეს ბათილად, ხო? აი ამ ორს შორის და რომელი ძალიან ხშირად ერევათ და ძალადაკარგულად გამოცხადებას ითხოვენ, ან ბათილად ითხოვენ, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაში შეიძლება შედეგი ვერ მიიღოს პიროვნებამ, ხო? ორი განსხვავებაა მთავარი. პირველი, ბათილად ცხადდება უკანონო ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი და ძალადაკარგულად ცხადდება კანონიერი ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. და მეორე მნიშვნელოვანი განსხვავება რაც არის, ეს არის სამართლებრივი შედეგები როგორია. ბათილად გამოცხადების დროს სამართლებრივი შედეგი უქმდება მისი ძალაში შესვლის მომენტიდან. მაგრამ ძალადაკარგულად როცა ცხადდება, სამართლებრივი შედეგი უქმდება ძალადაკარგულად გამოცხადების დღიდან. ანუ მანამდე რა სამართლებრივი ურთიერთობებიც წარმოიშვა, თუ პირმა განახორციელა რაიმე იურიდიული მნიშვნელობის ქმედება, ის რჩება ძალაში და არ უქმდება. თუმცა ითვალისწინებს კანონი ერთ გამონაკლის, როცა ძალადაკარგულად გამოცხადების დროს სამართლებრივი შედეგი უქმდება ძალაში შესვლის მომენტიდან, ეს ის შემთხვევაა, როდესაც თვითონ დაინტერესებულმა პირმა, ანუ ვის მიმართაც იყო ეს აქტი გამოცემული, არ შეასრულა კანონით დაკისრებული მოვალეობა და ეს გახდა ძალადაკარგულად გამოცხადების საფუძველი. აი უკანონო ინდივიდუალური სამართლებრივი აქტი როგორ უნდა გავასაჩივროთ? როგორია გასაჩივრების წესი? ადმინისტრაციული გავეცანით აქტს
არ მოგვეწონა. არა მოგვეწონა, ხო, აი რა შვებით ამ დროს. გადაუხევთ და გადაუყრით თუ რაღაც. ნუ თუ არ გვაქვს სამართლებრივი დაინტერესება, გადავხეთ და გადავყრით და მაგრამ თუ ეს აქტი არის მავალებელი, თუ გვავალებს ჩვენ რაიმე ქმედების განხორციელებას, ან ვერავცდებით არ უნდა ავასრულოთ, ან გავასაჩივროთ თუ არ მოგწონს. როგორია უკანონო ინდივიდუალური სამართლებრივი აქტის გასაჩივრების წესი? ადმინისტრაციული საპროცესო სამართლის პრინციპია, რომ ჯერ პრეტენზია უნდა წარმოადგინოთ ზემდგომ ადმინისტრაციულ ორგანოში და შემდეგ მიმართოთ სასამართლოს. ადმინისტრაციული საპროცესო სამართლის იმპერატიული დანაწესია, რომ სასამართლო არ მიიღებს წარმოებაში პირის არჩევს, თუ მას არ აქვს გამოყენებული ზემდგომ ორგანოში. ანუ პირდაპირ ვიცილოთ სასამართლოში, სასამართლო დაგვიბრუნებს და გვეტყვისო ჯერ ზემდგომში და წახვიდეთ კი. შეგვიძლია თუ ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი გამოცემულია ადმინისტრაციული ორგანოს ხელმძღვანელი თანამდებობის პირის მიერ, მაშინ მივდივართ ამ ორგანოს ზემდგომ ადმინისტრაციულ ორგანოში და თუ ის გამოცემულია თვითონ ადმინისტრაციულ ორგანოში ისეთი თანამდებობის პირის მიერ, რომელსაც ყავს ზემდგომი სტრუქტურული ერთეული, მაშინ იმავე ადმინისტრაციულ ორგანო განიხილავს ასეთ ადმინისტრაციულ საჩივარს, თუ მიგვაჩნია, რომ ეს აქტი არის უკანონო. გასაგებია. თუ არ ყავს ზემდგომი, მაშინ პირდაპირ სასამართლოში საჩივრდება. კი ბატონო, გავუშვით შემთხვევით და უდევრად თუ როგორც იქნა, გავუშვით გასაჩივრების ვადა. ეს ტრაგედიაა, დაიქცა ქვეყანა, თუ შეიძლება რომ რამე ვადა აგვადგინოთ და მაინც გავასაჩივროთ. აი ესეთი საშუალება თუ გვაქვს და რამდენად აკმაყოფილებენ ამას, თუ არის ამის საშუალება, თუ იცით, თუ გაგვთ. ზოგადად სამართალში და პროცესში ვადის აღდგენა მართლა ტრაგედიაა, განსაკუთრებით სამოქალაქო სამართალში, მაგრამ ადმინისტრაციულ წარმოებაში აღდგენილი გაშვებული გასაჩივრების ვადის აღდგენა არის შესაძლებელი, თუ ეს მოხდა საპატიო მიზეზით ან დაუძლებელი ძალით. ეს განსხვავდება საპროცესო სამართლისგან. ჩვენ ვიცით, რომ პროცესში კანონით დადგენილი გასაჩივრების წესის აღდგენა დაუშვებელია, იქ აპელაცია უკვე კასაცია ვერ აღადგენს, მაგრამ ადმინისტრაციულ წარმოებაში შეიძლება ამის აღდგენა. ესეც იქიდან გამომდინარე, რომ კანონი ითვალისწინებს. კი, კანონი ითვალისწინებს. რამდენად გაგიგრძელებენ ეს მართლა დაუძლეველი ძალა და იშვიათი გამონაკლისი თუ არ მოხდა და ხო, კარგად თუ წვეთოვანზე თუ არ წეხარ სამყოფოში და რაღაც ესეთი რამე არ დაგემართა და თავში არ დაგეცა რამე, ისე უფრო დაუდევრად მიიჩნევს ალბათ სასამართლო და არ რა თქმა უნდა, ეს ახლა მტკიცების საგანია, რამდენად დაამტკიცებ შენ, რომ საპატიო მიზეზი იყო და დაუძლეველი ძალას ხა შეიძლება მტკიცება არ ჭირდებოდეს, საყოველთაოდ ცნობილი მოვლენა იყოს და მანდ არის ერთი საინტერესო საკითხი ვადის აღდგენასთან დაკავშირებით. ადმინისტრაციულ საპროცესო სამართალში გვაქვს ესეთი ჩანაწერი, რომ თუ სასამართლო აქტში პირს არ განემარტა ის სასამართლო, რომელშიც შეუძლია მას გაასაჩივროს სასამართლო აქტი და გასაჩივრების წესი და მისამართი და ასე შემდეგ, მაშინ მას შეუძლია იდაოს 1 წლის განმავლობაში, ანუ 1 წლის განმავლობაში აქვს უფლება გაასაჩივროს. მაგრამ ყურადღება მინდა გავამახვილო, რომ ეს არის სასამართლო აქტზე საუბარი, ანუ ადმინისტრაციულ სამართალ წარმოებაზე ვსაუბრობ ახლა მე, მაგრამ ადმინისტრაციულ წარმოებაში, როდესაც ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტია გამოცემული, ესეთი ჩანაწერი არ არის. კი, არის კანონის ჩანაწერი, რომ ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტში უნდა მიეთითოს ზემდგომი ადმინისტრაციული ორგანოს დასახელება და გასაჩივრების წესი, მაგრამ არ არის მითითება იმაზე, თუ ეს არ არის მითითებული და შეცდომით არის მითითებული ორგანო. მოდით უფრო დავა იმას ვქნათ მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს სანამ სასამართლომდე მივალთ, გამოიცა სამართლებრივი აქტი, რომელსაც აუცილებლად უნდა მოყვეს გასაჩივრების წესი, ხო? ხო, სწორად გავიგე. და ამ გასაჩივრების წესი თუ არ წერია, რამდენი ერთი თვე აქვს, ხო? გასაჩივრების ვადა თუ რამდენი? ერთი თვე აქვს, მაგრამ თუ თვითონ ინდივიდუალურ ადმინისტრაციულ სამართლებრივ აქტში არ არის მითითებული ეს შინაარსობრივად არ წერია, რომ აი თქვენ გაქვთ თავისუფლება გაასაჩივროთ ამ ორგანოში, ან თუ შეცდომით არის ეს ორგანო მითითებული, მაშინ ჩვენ შეგვიძლია 1 წლის განმავლობაში ვიდაოთ. ეს 1 წელი გამოიყო სასამართლომდეც და სასამართლოს გადაწყვეტილების შემდგომ. არა, სასამართლომდეც. ანუ კანონის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც იყენებს ანალოგიას ადმინისტრაციული პროცესიდან. ანუ მოქალაქეს შეუძლია 1 წლის განმავლობაში ზემდგომები მოიაროს, ასე ვთქვათ. და არ უნდა შეშინდეს იმით, რომ ბოლო პერიოდში მე არ მქონია ესეთი, თუმცა პრაქტიკაში რამდენჯერმე შემხედრია, ხშირად ხდებოდა წინა წლებში.
და ეს პრობლემა დადებითად გადაწყვეტილა, ანუ მოქალაქის გასაჩივრების სხვა და აი ესე გასული ქონდა, როგორ რასაც თქვენ ამბობთ და რაღაც 2-3 დღე რო იყო დარჩენილი იმ 1 წლის გასვლამდე რეალურად შედეგი დადგა და მოხდა ესეთი ანუ ეს ერთწლიანი ვადა საკმაოდ კარგი ვადა ეს ადმინისტრაციული ორგანოს დაუგდევრობით ხდება ხო იქ სადაც უნდა ეწეროს და არ წერია ეს ძალიან კარგია შეიძლება 1 წელი ბევრი იყოს თქვა ერთ თვესთან შედარებით ხო ადმინისტრაციულ წარმოებას არ უყვარს დიდი ხო მაგრამ როგორც წერია ანუ ეს შეგვიძლია დასაბუთებაში გამოვიყენოთ ხო და ეძლევა მოქალაქის ამის საშუალება კარგი, შემდეგი ჩვენი გადაცემა მალე დასასრულს უახლოვდება და შემდეგ კითხვას ცოტა მოკლედ რომ იმასკვნათ. რა არის ადმინისტრაციული ხელშეკრულება და რითი განსხვავდება სამოქალაქო ხელშეკრულებისაგან? ამას. კი ბატონო, ადმინისტრაციული ხელშეკრულება საერთოდ ახალი სამართლებრივი ფორმა მართლობის განსახორციელებლად ადრე იყო ყველაფერი ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტით რეგულირდებოდა მაგრამ ჩვენს კოდექსშიც შემოტანილი იქნა ადმინისტრაციული ხელშეკრულების ცნება ზოგადად ეს გერმანული სამართლის მოდელია და ჩვენთანაც დამკვიდრდა ზოგადად ხელშეკრულება ჩვენთვის იურისტებისთვისაც და ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვისაც ასოცირდება კერძო სამართლის ინსტიტუტთან. როდესაც ხელშეკრულება იდება, მხარეები თანასწორ უფლებიან მდგომარეობაში იმყოფებიან, აქვთ საერთო მიზანი და ამ საერთო მიზნის მიღწევის საშუალება არის შეთანხმება, ანუ ხელშეკრულება. ეს პრინციპი არ მოქმედებს ადმინისტრაციულ ხელშეკრულების მიმართ, ანუ მხარეები არ არიან თანასწორ უფლებიან მდგომარეობაში არ აქვთ უფლება გამოაჟღავნონ კერძო ავტონომიის პრინციპი, რაც კერძო სამართალში, ანუ აქ ყოველთვის არის ერთ მხარეს ყოველთვის დგას ადმინისტრაციული ორგანო, როგორც სახელმწიფო და მეტი უფლებებით. ხო, ესია კი არის სუბორდინაციული დამოკიდებულება არის. თუმცა ადმინისტრაციულ ორგანოს შეუძლია სხვა ადმინისტრაციულ ორგანოსთანაც დადოს ადმინისტრაციული ხელშეკრულება და უმთავრესი რაც არის, ეს არის მიზანი. ადმინისტრაციული ხელშეკრულება ყოველთვის იდება საჯარო სამართლებრივი აი დავა რა წესით განიხილება ადმინისტრაციულ ხელშეკრულებიდან გამომდინარე. პირდაპირ სასამართლოში განიხილება, ანუ აქ ზემდგომში აღარ მივდივართ ეს. აი ბოლო სამართლებრივ ფორმაზე რეალ აქტი აღნიშნეთ თავიდან გადაცემის დასაწყისში, რეალ აქტის როგორ განმარტოთ, რას ნიშნავს საერთოდ რა არის? ეს არის ესეთი სამართლებრივი ფორმა რომელიც არ არის მიმართული სამართლებრივი შედეგების დადგომისკენ. არ არის არც ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, არც ადმინისტრაციული ხელშეკრულება, მაგრამ არის უბრალო მმართველობითი საქმიანობა. აი ძალიან მარტივად რო გავმარტოთ, გამოცემულია ნორმატიული ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, თქვათ, რომელიც აწესრიგებს პენსიის დანიშვნის წესს, თქვათ, მინისტრის ბრძანება მის დამტკიცების შესახებ. როცა პირს კონკრეტულ პირს ენიშნება პენსია, ეს არის ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი. მაგრამ როცა პირი მიდის შესაბამის დაწესებულებაში და საჯარო მოხელი მას აძლევს პენსიას, ეს არის უკვე რეალ აქტი. ეს არის კი. აი მენაგვეის საქმიანობა რეალ აქტია, ზამთარში თოვლის გაწმენდა რეალ აქტია. ეს ყველაფერი ჩვენ იურისტებისთვის ნაცნობი თემაა. ძალიან კარგი. რეალ აქტს თუ ასაჩივრებთ, რამდენად შესაძლებელია ესეთი ქმედების გასაჩივრება? კი, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ქმედების გასაჩივრებაც სრულიად შესაძლებელია. თვითონ რეალ აქტს როგორც ტერმინს ვერ შეხვდებით არც ადმინისტრაციულ კოდექსში და არც ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში, მაგრამ შეხვდებით მისი გასაჩივრების წესს. ადმინისტრაციულ წარმოებაში პირს შეუძლია ზემდგომ ორგანოში შეიტანოს საჩივარი ადმინისტრაციული ორგანოს იმ ქმედებასთან დაკავშირებით, რომელიც არ გულისხმობს ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის გამოცემას. ეს არის ზუსტად რეალ აქტი. და სასამართლოში შეგვიძლია აღსწრათ სარჩელი ადმინისტრაციული ორგანოსთვის რაღაც ქმედების დავალების ან მოქმედების განხორციელებისგან თავი შეკავების მიზნით. ანუ მაგალითად რო გავმარტოთ, ხო, დამავიწყდა ეს უნდა აღვნიშნო, რომ სასამართლოში აუცილებლად უნდა დავასაბუთოთ, რომ ამ ქმედების განხორციელება ან განხორციელება ჩვენს კანონიერ ინტერესებზე ახდენს ზეგავლენას.
ან მაგალითად თუ მე მინდა რომ ჩემს სამეზობლოში გაკეთდეს სკვერი, მიმართავ შესაბამის ტერიტორიულ ორგანოს გამგეობას, თუ გამგეობა მე მითხრა უარი ამ სკვერის აშენებაზე, ეს იქნება ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, მე ამ აქტს გავასაჩივრებ თბილისის მერიაში. თუ თბილისის მერიამაც უარი მითხრა ამ ქმედების შესრულებაზე, ანუ სკვერის აშენებაზე, მე შემიძლია შემდეგ სასამართლოში წავიდე და მოვითხოვ სასამართლოს წესით სკვერის აშენება. კი, ხო, უნდა დავასაბუთარო, თუ სკვერი არ აშენდება, ჩემს და ჩემს მეზობლის ჯანმრთელობის უფლებას მიადგება სერიოზული ზიანი. ძალიან საინტერესოა. გავითვალისწინებთ შემდგომისთვის. დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის, ბევრი საინტერესო თემა კიდევ ვერ ამოვწურეთ, საკმაოდ ვრცელია ეს ადმინისტრაციული წარმოება. მოქალაქეებს, ტელემაყურებელს ჩვენ და ვემშვიდობებით სექტემბრამდე, ივლისი-აგვისტო დავისვენებთ და ახალ საინტერესო თემებით შემოგიერთდებით სექტემბრიდან. მომავალ შეხვედრამდე, კარგად ბრძანდებოდეთ.